შევიდეთ ეხლა მეთევზეების ძველ ტიპიურ საცხოვრებელში, ვნახოთ რა ხდება შიგნით. ესეთი საყვარელი ვინტაჟი გარემოა. ძველი ლამაზი ნივთებით ძალიან მიყვარს. ფუხრის მაგვარი. უფრო სითბო არა, უფრო საჭმელის გასაკეთებელი თემაა. თბილი კლიმატია, სითბო არ დაჭირდებოდათ. საჭმელს აკეთებ, კვამლი გადის. აუ, დათა თუთა შხია ცხოვრობდა. აქეთ ესეთი საყვარელი მაგიდა სკამებია ყველგან, ესეთი ძველი ნივთებით. სასწორი, ბადეები. ელემენტარული ნივთები, რაც საცხოვრებლად ადამიანს სჭირდება. აქ არის, ესე იგი, სამზარეულო განყოფილებაა, როგორც ვხედავ. წყლის საქაჩი, თვითონ ხელსაბანი, ჭურჭლის სარეცხი ან ასე შემდეგ. აქ პატარა ღუმელიც კი არის. ანუ აქ ცეცხლი ენთო და აქ საჭმელი კეთდებოდა. ეს არის პატარა ტუალეტია, დარწმუნებული ვარ. ჩამოფარებული ღამის ტუალეტი. აქეთ პატარა მინიმალისტურ სტილში შესრულებული ლოგინი. საკიდი, ძველისძველი ხელსაბანი. ანუ ეს ყველაფერი, ეს სივრცე ფარდით არის გადატიხრული. აუცილებლად, რა თქმა უნდა, ესპანეთში ვართ, კათოლიკური ქვეყანაა. ჯვარი უნდა იყვეს, არც მეპარებოდა ეჭვი. იქ პატარა სადგამი, ტუმბო და რაღაცა ესეთი სტილის სახლია ისლით გადახურული, რაღაცა საყვარელი.